საოცრების წარსული ეშაფოთზე ასული ჩქარი და მოქანსული სიკვდილს არ ვენანები ვარდისფერი ოცნება ქარზე შეიმოსება და იწვევს გაოცებას შორეული ალები მოგელოდა შენ გზები როგორც ანგელოსები და უმანკო ლოცვები კვირის ფრთებზე ატირდა როგორც ლურჯი პარიკებს ღამე ფიქრებს არიგებს და ყორნებმა დარეკეს ბაბილონის ნაპირთან გადავყევი ამ მიზანს და ვეტრებას ღამისას ოფალი დამიცავს კვირების კეცაზე ნუგეშს რომ ვეზიარო შენთან ვარჩევს იარულს სულიერთვის სიხარულს როიალის კნესაზე ლავრჩი ბედის კუთხეში ბრბომიცქერის უხეში მოვა ქალის ნუგეში საიდუმლო ქნარებით მირაჟების კრებული არის გათეთრებული და მე გაფიტრებული შენსკენ მოვეკანები მიპყრობს სავის მანება თვალის რემლებს დანებ და ასე კვდება ზარებთან ყვავილების სერია ხედავ უცხო დარბაზებს და სიბნელე მაბრაზებს რატომ მე არ მაფასებს დარსი პერიფერია მოგელოდა შენ გზები როგორც ანგელოსები და უმანკო ლოცვები კვირის ფრთებზე ატირდა როგორც ლურჯი პარიკებს ღამე ფიქრებს არიგებს და ორნებმა დარეკეს ბაბილონის ნაპირთან მისთვის არ მღერ რომ ვიმღერო ვით ფრინველმა გარეგანმა არამარტო ტკბილხმებისთვის გამომგზავნა ქვეყნად ცამა მეც ამნიშნავს დაერი მზრდის მიწიერი ზეციერსა ღმერთთან მისთვის ვლაპარაკობ რომ წარუძღვე წინა ერსა დიდის ღმერთის საკურთხევლის მისთვის ღვივის ცეცხლი გულში რომ ერისა მოძმედ ვიყო ჭმუნვასა და სიხარულში ერის წყლული მაჩნდეს წყლულად მეწოდეს მის ტანჯვით სული მის ბედით და უბედობით და მე დაგოს მტკიცე გული მაშინ ციდამ ნაპერწკალი თუ აღმიფეთქს გულში ცეცხლსა მაშინ ვიმღერ მხოლოდ მაშინ მოუსმენთ ერსაც ტანჯვის რემლსაც